телом шутовися многобрабо жензе аравას уга нормально так вот опять камехуча из-за это ро он так исаурот м очень очень хорошо сатихся, рад что в большом масштабе очень заинтересован, да очень актуальный тема есть. Да это есть Джатус залита Добнеули сулебис даригаба. А, нахет ვეცდები რომ ის სულები რომლებიც ჯადოს ძალით არიან დაბნეული მათ მიწა ესე თუ ის დარიგება თუ როგორ უნდა დაიხსნან თავი ჯადოსგან და იმედია ეს ვიდეო დაგეხმარებათ იმით რომ იმიტომ რომ ჩვენ მათ იმ დღეებში რომელ დღეებშიც نوეს წინადღეები იყო, ანუ ჩვენ ვიცით რაც მოხდა نوეს დროს და ალბათ თქვენ ბევრ ბევრ მათ თქვენგანმა არ იცით, რატომ რატომ მოხდა ეს წარღונה და მინდა გითხრათ რომ ენოქის წიგნის თარგმის დროს აა ასე რომ თქვენ შეგიძლიათ чай ხედათ ენოქის წიგში არის ესეთი გვერდი შევქმენი ენოქის ციგნი, ასე ქვია და აა უსესchidnat შეგიძლიათ თავიდან ბოლომდე გადაიკითხოთ და თავად გაიგოთ რა წერია ამ ციგში. ძალიან დიდი ინფორმაციებია, გვვაჯუდის ჩვენ ეს ციგნი. აა ისე, ენოქის ციგნის თანახმად, ენოქი არის ნოის ბაბუა, დიდი ბაბუაიჩი. უბრალოდ დიდი კი არა, ნოის ბაბუა არის. ნიტო რა ნოის мама არის, მეტუშალა და მეტუშალას мама არის. ენოკი რომელიც რომელიც ველით მის გამოჩენას ჩვენ მართფადლებულ სამყაროში და ძალადედი ქექსი ჩაიჩირა და იგი აღწერს რომ თქვენ კარგად იчите ვინც ენოკის წიგ შეჩახედული ხართ ესი ენოკის წიგ მის თანახმართ ანგელოზები რომლებიც ზედა მიწაზე იყვნენ იმისათვის დაყენებული რომ ადამიანებისთვის ემეთვალყურევათ მათ ადამიანის ასულებს ძალიან მოეწონათ და გადაწყვიტეს რომ ისინი უبالთა უფლის დაუკითხავათ, ანუ მათ ვინც გამოაგზავნა ამ დედამიწაზე მის დაუკითხავათ. მ შეერთოთ ადამიანის ასულები, წოლათ და მათთვის გაენდოთ ის эм, что она раз жер где-в გამოуклели, გამოуклевели иго у팔та уфлиствис, потому что вот этот сам хмамиу миу у팔та уфас, что м деда мицазе этот раз какой-то, романгелозефин шеуетлен асулебс, а адамянта асулебс, раз даушвебели иго, а этот раз этот этот хмети, რომ თქვენ м чеми небортис гаре ше გაიჩeditis ცოდნა რა ძე გამოუკლველი არის და და დაუსრულებელი არის. ანუ ხდებით ცოდნა რომელიც დაცემულმა ანგელოზებმა ადამიანებს მისცეს ის იყო ამ ის იყო ჩამოთლი ესე იგი მეტალის გამოდნობის ცოდნა, სენარეების გამოყენების ცოდნა, ასევე جادოების, გაკეთების წოდნა, ანუ маგიის, магия, а магииის განდობა ადამიანებイスთვის და და კიდევ იყო ფერების დამზადება. თუ არ ვწდები, ეს 4 იყო, თუ არ დამავიწყდა, რომელი მე მათგანი კიდე გამახსენდება. მაგრამ თავારે razietsar, raziets minda vitsa, ugra esaris magia. მაგია, რომელიც ჩვენ დაცემული ანგელოზების მიერ მოგვეცა და კაცობრიობას კაცობრიობაში გავიდა ეს 마გიის ძოდნა. აღベルト მასეთი სასჯელი მოუკზავნანს. დედამიწას რადგან თქვენ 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 ისნებით დაიწყეთ წერაო, ბედისწერაო, ამისათვის თელი კაცობრიობა დაისაჯა, იმისათვის რომ ადამიანები აღარ მიყვებოდნენ განგებას, ანუ განგებისთვის არ ამდენად უკვე მაგიას იმდენად ფლობდნენ, რომ ყველაფერს თავისთვის წერდნენ. აი მაგალითად დღესაც ისწავლება, დღეს დღეს ისეთ დროში ვარ ჩვენ რომ დღეს ყველგან ისწავლება მაგია, რაც ძალიან საშიშია კაცობრიობისთვის და ამიტომ ადამიანები რომლებსიც იცნობენ царსულს და იცნობენ ახლანდელ დროს კარგად მიხდებდიან თუ რა საშშროების წინაშე დგას კაცობრიობა და მინდა გითხრათ რომ დღესდღეობით ძალიან აი ალბათ 90%-ით გამოიყინება მაგის зала აინშაივნელების ზან შავი ძალების зала და ეს არის დამანგრეველი კაცობრიობისთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად ღვთისნებას აღარ ენდობით და ადამიანები რომელშიც აი როგორც დაშიシス დაცემულ ანგელოზებს უბალთა უფალი რომ თქვენ ამისათვის დაისწრებით და კაცობრიობა კადარჩება მხოლოდ ერთადერთი ადამიანი ეს იქნება ნოე მისი ოჯახით ანუ ერთ-ერთი შტო ადამიანისა ნოემისი ოჯახით, რომელიც არიყენებდა არც ერთ აი ამთვისებას, რაც შეიძლება კაცობრიობამ ადამიანებმა დაცემული ანგელოზების მიერ არიყენებდა ამას ბოროტად. და ბოროტად გამოყენება არის სწორედ ის, როცა კაცობრიობამ დაიწყო თავის ნებით წერა, ან თავისი ნებით წერა, თავისი ნებით ა ჩვენ ვიცით რომ ესეც ვინც გარკვეულია დღესდღეობით დაწერსიგილას და აგისრულდება სურვილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს არის ღვთიური ნება, ეს არის ბოროტი ძალების მსახურება, მეგოგრეფო და აქედან გამომდინარე ეს ვინც იცის და ვინც არ იცის მიდის სწორედ ამ ჯადოქრებთან და ადამიანებს აი უმრავლესობა აა მამაკაცების არის სწორედ ამ ჯადოსმિયრი ძალებით موزიტული და ეს არის დამნგრეველი არა მხოლოდ ამ პიროვნებისთვის, ვინც მოიზიდა ერთ-ერთმა დაცემულმა სულმა, სულის მსახურმა, ანუ ადამიანმა, არამედ თავად იმ ადამიანისთვისაც, ვინც ამ ხერხს მიმართა. ანუ ჯადოს მიმართა. ერთადერთი მინდა განუგეშოთ, რომ ერთადერთი საშუალება, რომელიც როცა ჯადო არ მუშაობს, ანუ არ მოდის შენთან არის ის რომ ოდესაც შენ ხარ გაწმენდილი ანუ გამტარი შენ თუ კიეთერული შეულების გამტარობა შეიძლება ანუ ნახეთ შენ თუ კი ხარ იმდენად სუფთა ღვთის წინაშე შენი თავის წინაშე რომ შენთან შემოmaxValue ყველაფერი სიბინძური რაც უხინ რაც უხილავი ძალისა ისევე როგორც შემოვიდა ისევე გავა ა მასე უნდა იყოს გამტარი გამტარობა კიდევ მხოლოდ იმ შემთხვევაში მოიპოვება თუ კი შენ განიწმინდები, ანუ შენ განწმენდს, შენ სულს ღვთის წინაშე ხარ მართალი და ერთი ცოდვა არ მიგისხვის სამყაროს წინაშე. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ როგორც ვამბობდა ჩემი ძინა ვიდეოები დואლურ სულებთან დაკავშირებით არის ის რომ ჩვენ ამ პერიოდში ხო რა რა დროშიც ვართ ა სამყარო ადის მაღალ სიხშირეებზე, მაღალ სიხშირეებზე ვერ გავავერც ერთი ადამიანი თუკი ის არ იქნება გამტარი. აა არ არსებობს რომ მაღალ სიხშირეებზე ადამიანმა გაუძლოს, რომელი ორგანიზმიც არის გაუმ გაუტარი. ანუ გამტარობა არის სხეულის ძმენ და სულის ძმენ და ან სულის ძმენიდან გამომდინარე რომ შემდეგ სხეულის ძმენ და აა არც ის გამიквиრდება რომ gamravdes avatqop avatqopobebis da amish gadetanam mogiçios, imetoba isets ert gariçmen da aris organizmisis da aseve sul sulierebis mentaloris da ase shemdeg da megobreboba minda gikhrat, rom ai es kherxebi, romelits titkos dghes aris choulebrivi ekhla internet sferoshi ვირტუალურ სფეროში მე ვაგვირდები ძალიან ბევრი ახალგაზრდა აი ამ ამ ხერხებს მიმართავს და მინდა ყოველ გავაფრთხილო რა რომ ეს არის დამანგრეველი ნუ მიმართავთ ამ ხერხებს და ეცადეთ რომ ხერხების გარეშე მოიძიოთ ის ადამიანები თუ კი მათი გულის მოგება გსურთ ნუ მიმართავთ ბნელი ძალების აა ძალებს მეგობრებო, იმიტომ რომ ძალებს არ შეუძლიათ უსესრულობაში არსებობა онелицалеبي არიან ხოლოდ რაღაცა დროის მანძილზე და შემდეგ განგრევენ. ამიტომ მინდა გითხრათ რა, ყოველს მოგმართოთ, ვინც ამ sakitx-ს მიმართეთ და არიცით როგორ გამოასწოროთ, ხო? ან ვინც იგრძნო რომ რაღაცა მასში რაღაცა უცხოობა ხდება, იმიტომ რომ მასაკეთებს რაც მას არ მის არში არზის ეცოდეთ რა რომ ეს ჩვენ დღეს ვართ ბნელი ძალების რა ქვია მაგას პარპაში თიკო დაიწინე და აი აქ დაჭექი მიდი და მოიფარე რა და ა როგორ მივმართოთ. ახლა ჩვენ რა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ არ ჩვენში აღარ იყოს ეს ფნેલી ძალები, ანუ ვერ ვერ მოვიდნენ ფნેલી ძალები ჩვენთან. აი ხოლმე მაგალითად მე ვიცი მაგალითები ჯადოს ესეთი თვისება, მაგრამ როგორც კი სხვას გავუკეთებ ჯადოს და ის დანიშნულების წერტილი, ანუ პირავნება რომელითადაც ეს ა ჯადოს ჯアドმივა და იქ არ შესრულდება ეს საკითხი. მაშინ ჯადოbrunდება უკან და ის ვინც გააკეთა ეს მას მოსთხოვს პასუხს. ხდებოდა? ანუ შენ მაგალითად ადამიანს გაუკეთე ჯადო და თქვი რომ აი ეს ადამიანი კიდე იყოს შენი? არ არსებობს რომ არ მოვიდეს ეს ჯადო შენთან და შენ ინების მიერი ახლობელი ანუ ოჯახის წევრი არცანკართვას არ არსებობს თੁკი მასთან არ შესრულდება ის რაც გააკეთე მისწვით და წერე машин შეიძლება могидрялдеба. Амитом сашешія ძალიან მეგობრობა. ეს ბნელი ძალები ჯერ გამოუკვლველია, თვით უფალთა უფlistვის გამოუკვლველია, როგორც ენოქის ძეგლის თანახმად, ხომ? ენოქის ძეგლის თანახმად უფალის ჯის ამ ანგელოზებს, იმიტომ რომ თქვენ გაანდეთ ის წოდნა ადამიანებს, რომელსაც ჯერ თვითონ არიცით რა არის ეს და გამოუკვლველი არის, ხომ ხ ებით? Амитом ვერცერთი ბნელი ძალა თქვენ ვერ შეგისრულებთ იმას რასაც აგიშრულებთ ხმერთი. ამიტომ პირდაპირ კავშირით მიმართეთ უბანს და ის აგიშრულებთ თუ თუ ის თქვენ გეკუთნით, ხომ? ანუ თუ ის პიროვნება ან ის რაღაც სიტუაცია, ან ის სამსახური, ან ის რაღაცა თქვენ გეკუთნით, მაშინ ის აგიშრულდებათ. ოღონდ ნუ მიმართავთ ბნელ ძალებს, არამედ მიმართეთ ეთხოვეთ და მოიგეცემათო, ამბობს ქრისტე, ხო? ანუ არ არის საჭირო იქ ახვიდეთ, დაწერო რაღაცები, ვიღაცა ჯადოქარს რაღაცები გააკეთებინო, არ არის საჭირო. პირდაპირ ვითხოვე და მოგეცემა, უფალ და უფლის წინაშე, ანუ მამაზეც, ერიის წინაშე ვითხოვე და მოგეცემა თუ ის შენია. და თუ ის შენი არის, მაშინ უცაე პوتينები ხვდები, იმიტომ რომ მ მე ხлав ესაუბრები მ ხალხს, ვინც მიმართავს ამ ამ ხერხებს, იმიტომ რომ ა ძალიან საშიშია. აი, თქვენ შეიძლება არ იცოდეთ, მაგრამ ძალიან საშიში რაღაცას ეპოტინებით რო იცოდეთ რა. აა ეხლა рад შეეხება იმას, რომ აი, თქვათ როგორ ვიხსნათ თავი. შეიძლება გაგუჩდეს ძალიან დიდი ჯანმრთელობის პრობლემები. მაგრამ ნუ გეშინიათ რა, ანუ ადამიანები რომლებსაც ჯანმრთელობის პრობლემები უჩდებათ, უნდა იცოდნენ, რომ მათი სადღაც რომელიღაცა ჩაკრა, ანუ ენერგეტიკული ველი დაზიანებულია. აა ჩვენ ერთადერთი რას გმართებს და რაც შეგვიძლია არის ამ ენერგეტიკული ველის ისევ აღდგენა. და თქვენი ენერგეტიკული ველების აღდგენას მოაწესრიგებთ იმ ხრივ, რომ თქვენს თავში იმუქსაუროთ. გაიცნოთ თქვენი შეული კარგად. თქვენი სულიერი სული გაიცნოთ კარგად, თქვენი მენტალი გაიცნოთ კარგად. ეს არ მოხდება გარესამყაროს დაკვირვებით, არამედ მოხდება თქვენ შინაგანი სამყაროს დაკვირვებით ხოლოდ. დედიკო, ჩაიጪ rame, რა გქხო? აა, ხო და მ ერთი წუთით, გთხოვ, ახლა და ანუ თქვენ შინაგანი შინაგანი ზე დაკويرებით თქვენ შეძლებთ რა აღადगिनოთ ის ენერგეტიკული ველი, რომელიც დაზიანებულია და რომლიდან, ანუ რომელი ხრელისგანაც შემოჭრა ის რაღაც ამავნე უხილავი зала და ჯადოები არიან უხილავი ძალები შეეძლოთ რა ამის აღდგენას, ანუ შეეძლოთ რა ამ უხილავი ძალის განდევნას, ვიდრე ეს თქვენს ორგანოებს დააზიანებდეს, აა დაჟე დაზიანებული ორგანოებიც შეგიძლიათ აღადგინოთ, აი ამ ძალით თქვენს გულში და თქვენს არშში მოგზაურობით და აღადგინოთ ის უხილავი ველები, რომელიც იცავს თქვენს გარსან, თქვენს კანს, კანი არის თქვენი შეხეული ამაზე ვისაუბრებ კიდე ვებფოსტ ყავს ანში როგორ არის ეს ძალიან ძალიან კარგათ კადმოცემული აა და რა თქმა უნდა სიყوارულის ძალით ნახეთ როგორ რამე თქვენ აა ვერ შეიgrpcნოთ იმ სიყوارულს თუ თქვენ ხართ ამ ძალით დაზიანებული ანუ ჯადოს ძალით დაზიანებული ჯადოს ძალით დაზიანებული ადამიანები შესაძლებელია რომთ ეწვიოთ ეს სიყوارული მაგრამ ვერ შეიgrpcნოთ ეს არის ძალიან ცივი, რადგან ჩვენ ვიცით რომ სიvarphiურulis ზალით განმიკურნებით. და თუკი ჩვენ ამ ამ ზალას ვერ შევიქმნოთ, ესე იგი ჩვენ უკვე დაზიანებული გვაქვს energetikuli ველი, არ ვიცით საიდან როგორ, მაგრამ უკვე ვგრძნობთ ფაქტისა ხეზე რომ დაზიანებულია და ამ ამ დაზიანებული ველის აღდგენა გვევალება. აა მაგალითად ა ბუნებასთან კავშირი არის ძალიან კარგი მეთოდი ხშირად ბუნებაში ყოფნა ა თქვენ განიცმინებით ბუნებაში ყოფნით თქვენ ვერ ხედავთ იქ რა ხდება მაგრამ ბუნებაში თამარა წყარი საخي გაქვს რა კარგი ადამიანი ხარ მადლობა ილია ბუნებაში გასვლით ჩვენ მოახერხებთ იმას რომ აх, ვიდგინოთ ჩვენი ძალები და ჩვენი ძალების აღდგენით მიმოგზაუროთ ისევ ჩვენ თავში, ჩვენს გულში, ჩვენს არში. ნახეთ დღეს დღეობით, მაგალითად, ადამიანები რომელთა წეშიმიათ, ანუ ezoteryuli zalebi, ezoteryuli zalebi არის jados zalebi, მეგობრებო, მინდა გითხრათ, ezoteryka არის შინაგანი სამყაროს უხილავი ეთერული შეხულების გაცნობა არის ეს ezoteryka. ანუ თქვენ თქვენი араხიმული ძალების გაცნობა არის და არა ესაში შეიძლება საერთოდ არ არის ეს ადამიანისთვის, იმით რომ ნახეთ როგორი როგორ რააცას გვთავაზობს ფიფხისტყაოსანი რა. ესე იგი, ავთანდილი, ტარიელი და ფრიდონი צდილობენ კაჯეთის ციხის აღებას, ხომ? რომ იხსნან ნესtan დარეჯანი. ეხლა უნდა დააკვირდეთ იმას, რომ ავთანდილი, ფრიდონი და ტარიელი ვინარიან და როგორ მოხდნენ აი ამ გზაზე, საიდან მიხდნენ, რომ უნდა იხსნან ნესtan დარეჯანი. რომელცაც აკავებენ ხაჯები. ამ ნესტან დარეჯანი არის უმაღლესი ცნობიერება, რომელიცაც ცირობენ ავთანდილიტარიელი და ფრიდონი იხსნან ხაჯებისგან. ახლა ვინ არიან ხაჯები? ხაჯებში ჩვენ ვხედავთ, რომ არის თვითონ ციხვა გვეუბნება რა არის ხაჯი? ხანი და ჯანი, ანუ ხაჯი. ხანი და ჯანი არის სოლედის ბნელი ძალები რაშიც გამოგუკეტეს ჩვენ ბნელმა ძალებმა. ეს არის აა ხანი არის ვიჩით ჩვენ ადამიანები ვართ, რომელიციც შეული, რომელიცაც გვაქვს შეული და ჯანი არის ის ძალა, რაც ამ ხანს ამოქმედებს, ხო? აქეთერული შეულები უკვე არ არის შესული, იმიტომ რომ ის უხილავი ძალა, ანუ თინათენის ძალით მოხდნენ ხოტარიელი. ავტანდილი და ფრიდონი ამ гаджеტის ციხესთან, ну საერთოდ რო გაიგეს ამ гаджеტის ციხის შესახებ, аа, იმის ბრალია, რომ ბრალი კი არა და იმისი დამსახურებაა, რომ თინაтинმა ის დაავალა, ხომ? ტარიელი. აა ცინათინ მდავალტარიელი ხო? თუ ავთანდილი დავალა. ეგ უკვე დამავიწყდა რომ რომ სულ ერთია პრინციპში, ტარიელი და ავთანდილი ისნობენ ერთმანეთს ცინათინის დავალებით, რა. თინათინი არის ამ ისეთერული წოდნა, რომელიც დაგვიფარეს დღე დღემდე ბნელმა ძალებმა, ანუ ეзотериკ შესაძლებელია მივაკუთნოთ თინათინის არც, ასევე შესაძლებელია მივაკუთნოთ მი ყველა ის უხილავი, ანუ რაც უხილავი ძალაა და ვერ ხედავთ, ვერ ეხებით, მაგრამ ის არსებობს, ხო? ეხა მაგალითად, სიყვარულსაც ვერ ეხებით, მაგრამ ის გვეხება ჩვენ. ასევე ბედნიერებასაც ვერ გეხებით, მაგრამ ის ხო გვეხება ჩვენ, ჩვენს გულს ხო ეხება. ანუ ყველაფერი ეს ezoteruli ძodne, რაც გამონდარეობს ყველა იმ არსთან, რომელს არიან arsები, arsებები არიან სიყვარულიც, ბედნიერებაც, აა, სინანულიც. ესენი ყოველები arsებები არიან, მეგობრებო. ესენი არ არიან ისე რომ ხალკი იდგნენ და მხოლოდ ჩვენ ჩვენი საკუთრება იყოს. ისინი არსებობენ ჩვენს გარიშებს არსებობენ ისინი და ყოველთვის იარსებებენ უბრალოდ ჩვენ ვართ მათი მიმღებები და როდესაც ჩვენ მათ ვიღებთ ჩვენ უკვე ამ ეзотериულ chodnashi ვართ და რომ არა ეს გენაცვალე ჩესა ვებფხისტყაოსნის ილია გენაცვალე ჩემზავით იცი ვებფხისტყაოსანიო და ახლა გითხრა ვებფხისტყაოსნისაც აგითქვა რატომ ეშინია თავიდან ბოლომდე რა ამას თავში მიზეზები აქვს და ის რაც დღემდე შემოგუშა ჩვენ ვებფხისტყაოსანში ეს დაწერილი რაც არის საერთოდ ის ვებფხისტყაოსანი ის არ არის, მაგრამ არის რაღაც ფრაგმენტები შემორჩენილი ჩვენ ჩვენამდე მოსული ის იმ სახით, რა სახითაც დაგვჭა და მე მეშიニア ამისაკითხა, იმიტომ რომ იმიტომ რომ იმიტომ რომ ბევრ ამას ალბათ ვერამო ვიკითხავ, ვისაც უნდა იყოს და ბევრ ამას ისეც ავიკითხავ, რაც არ უნდა იყოს ალბათ. მაგრამ მაგრამ რაღაც დონენზე მეც ვიცი პფხისტყაოსანი. ხო, ნახეთ მეგობრებო არ არის აუცილებელი რაღაცა კონდეს ბოლომდე დაღეჭილი. რადგან ბოლომდე დაღეჭავ ის არასდროს არ იქნება შენთან ახლოს, იმიტომ რომ შენ აი ნახეთ, ხელი რო დაადო, ციკს უკვე გძნოobra არის ეს. შენთვის კარგიათ, чудия. და შენი სწოდნა რაც მასជា, უკვე შენ თუ გაზმენდილი ხარ, უკვე შენ შეშემოდის, ხდებით. ამიტომ ციგნების თავთან დადება არც ის ერთ ის არის მცდარი მცდარი მეთოდი იმიტომ რომ თუ კი შენ განწყენილი ხარ შენი ენერგეტიკა გადის იმ სიხშირეზე იმ სი სიგრძეზე იმ სიმაღლეზე და იმ სიძيدهზე აა რაშიც შენ ხარ უკვე ანუ რაც შენს გარშემოა და რამ ხელაზე შენი სიწმინდეა გასული ის უკვე შენში ჯდება. თულ ერთე იქნება ეს ციგნი, თუ იქნება ადამიანი, თუ იქნება ეს საგანი, თუ ასე შემდეგ. შენ ხარ უკვე ის, რასაც სიმაღლეზეც და სიბრძეზეც გასულია შენი შენი energetikuli ველი. ამიტომ, მეგობრებო, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ერთ რამე, სად ვიმყოფებით, რა გარემოში ვიმყოფებით. რამდენად საჭიროა შენი ამ გარემოში ყოფნა და რა სიديدით ან რა სიხშირით ან რა დროის მანძილზე ჩვენ უნდა ვიყოთ ერთ ადგილზე. მ და თქვენ ვიცით რომ აი ახედან გამომდინარე ან მოგზაურობენ ხოტარიელი ავთანდილ და ფრიდონი. ახლა თქვენ როგორც ვიცით მე როგორც ავხსენი ტარიელი არის დრო, ავთანდილი არის მეგობრული ურთიერთობა, ანუ მეგობრ プロビスシムトキツェフリドニキディアリスファルヴェリアンゲロジ ფრიდონი, ანუ პირდაპირ სიტყვაგვეუბნება რაც არის რა. ფარიდონი არის ეს შეგრძნება, რომელიც ჩვენ მიგყვანს უმაღლეს ცნობიერებამდე, რომელიც არის კაჯეტიდან დასახსნელი. ანუ კაჯეტი კიდე როგორც აღხსენე არის, კანის ჯანი, კანის ჯანი არის კიდე მესამე განზომილების სამყარო, ანუ ეს არის მატერია ჩვენ materiidan unda almagled, anu vixsnat, chveni tsnobiereba materiis gareshi. Khajebi kho itsaven umaglis somierebas nestandarechan, kho. A da shen ro anu nakhet, rogu unda, ra unda ras kvtavazobs shepkhistkhavsani unda iqo utshinari, rom vixsna nestandarechani. Unda gaxta utshinari, rom khaje khajevi daamarts kho khdeb, anu ra gamodes, pirdapirimushavabit gamodes is rom sheni sxeuli, anu sheni materia. მატერია და მატერია კიდ და ამარცხო გააუჩინა რომ ანუ გააქრო მატერია გააქრო და აქედან გამიძინარე უკვე იხსنينესთან დაレჭანს მიხვალ ნესტან დაレჭანამდე და იხსნი თუ არა ეს უკვე სხვა საკითხია ა და აი ჩვენი ცნობიერება დღეს რა ცნობიერებაშიც ვართ ხო? ჩვენი ცნობიერება ეხლა გამოფხიზლების ცნობიერება არის. აა როგორც გითხარით, როგორც ნათელი ძალები, ის ბნელი ძალები იყებენ მოქმედებას. შენ უნდა დააკვირდე და გქონდეს იმისunary, რომ რომელი ძალას შეუერთდები. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბნელი ძალები ზოგჯერ ადამიანებს აბნელებენ და ეუბნებიან, რომ ეს არის ნათელი ძალა, მაგრამ აი თუნდაც ბნელი ძალები ბნელ ძალებს დღეს მიეკუთნება ყველა ის რელიგია, რომელიც ადამიანს ამონებს. ა ბნელი ძალების მსახურებაშია. რელიგია, რომელიც ადამიანს უშლიან წნობიერების ამაღლებას ა სულ ერთია რა საკითხში, ეს იქნება ესოთერიკა, ასტროლოგია თუ სამყაროსეული ყველა იმ სფეროში, რაშიც აფერხებინ თუ იოგა თუ ასე. შემდეგ ეს უკვნელი ძალებისგან არის მართული. რატომიცით, მეგობრებო? არ არსებობს ძალები, რომლებიც არიან საშიში ადამიანისთვის. თუ კი ისინი მაღალ ცნბიერების ადამიანს შეუერთდებიან. მაღალ ცნბიერების ადამიანში მაღალ ცნბიერებას როგორ უნდა მიაღწიო თუ არა გამოსადო ყველა ის საფეხური და ყველა ის წოდნა რაც ღმერთმა ჩვენ მოგცა, ხო? თუნდაც იმ დაცემული ანგელოზების მეშობით. დაცემული ანგელოზების ძალები რომლებიც ჩვენ ჩვენამდე მოვიდნენ აი ეს ცნბიერება. მეტალისა და მაგისა და ფარმაციის ცოდნა ეს უბრალოდ არ მომხდარა ხომ არ არსებობს არ არსებობს რამე მოხდეს უფლის ან უფალთა უფლის კი არა მამაზ ეციერის დაშובით ენოქის წიგში საუბარი არის უფალთა უფალზე რომელიც არ არის მამაზ ეციერი უფალთა უფალი მაგალითად არის იმ ანგელოსთა, ანუ ანგელოსთა ანგელოზის მაღალი რანგში წარმომადგენელი, რომელიც იყო დაყენებული ამ ანგელოზებისთვის, მაგრამ აქ არის საუბარი მამაზეთიერზე, რომელიც შემდეგ ქრისტე მოგვიტანა, ანუ მამაზეთიერზე საუბარი ქრისტეს თმობიერება არის, ანუ დაუსაბამოზე საუბარი, რომელსაც არა აქვს დასაბამი და არც ახელი აქვს, ის რომელსაც არა არავის უნახავს ქრისტეს გარდა მაზე არ არის საუბარი, მეგობრებო, ენოქს არ უნახავს მამაზეციერი, ენოქს უნახავს უფალთა უფალი. მაგრამ მამაზეციერი, რომელიც ნახა ქრისტემ, ის არ უნახავს ენოქს და ამიტომ ენოქი საუბობს უფალთა უფალზე, მაგრამ არ საუბრობს მამაზეციერზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხვდებით, ანუ მაგალითად ნოვიერების ადამიანები ხვდებით იმას, რომ ენოქი გვაცდის რა რაღაცა ცნობიერებას, მაგრამ ის არ არის ქრისტეს ცნობიერება. დონთა ის ყვაჩუ დი სიმ ცნობიერებას როგორც უნდა ქრისტეს ცნობიერებასაა უგробს ანუ ის მომავალსაა უგробს რომელიც მოვა ertirtis subta saxit ანუ ის ენოკი ქრისტეს კაცის ძეს უწოდებს თავის ნაწარმოებებში თავის წერილებში კაცის ძეზე საუბრობს ენოკი მაგრამ არ საუბრობს მამაზეციერზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ანუ ენოქის წიგნის თანახმად ჩვენ ვიგებთ ერთ რამეს რა, რომ მოვა კაცი ძე და გაასამარტლებს ამ სამყაროს. და ის იქნება უმაღლესი ძალების მიერ მოგზავნილი ადამიანი. და ჩვენ ვიცით უკვე კაცის ძე რომ მოვიდა, ეს იყო იესო ქრისტე და რომიკი ჯვარს აწესს, ხომ? და ენოკი ასევე საუბრობს იმ ბოლოჟამზე, რაც მოხდება შემდეგ, რომ უკვე მამას მამასთან ერთად მოდის ეს კაცის ძე და ის თავის ანგელოზებთან ერთად, ანუ თავის მოგზავნი ხალხთან ერთად ამ დედამიწაზე მოგზავნი ხალხთან ერთად და იმკვიდრებს ამ დედამიწას და ყველა ის ბოროტი ძალა, რომელიც მის და ბნელ ძალებს ცეცხში ჩაიხრება. ნუ ამ ყველაფერზე საუბრობს, ენოკი არაჩეულებივაც და ვისაც გაცნობა უნდა, შეგიძლიათ გაიცნოთ ეს წერილები, რომელიც ამოიღეს ძვინა წერილებიდან, სამწუხაროდ, იმიტომ რომ gaureba შეარიან ერთ ფხრი ველოდებიანი ენოქს რომელიც უნდა გამოჩდეს, მეორე ფხრი მისი წერილები გააგრეს. ანუ აღიარებს, როგორც არა სტანდარტული წერილებათ, არამხდიურ წერილებად და ეს ვერ გავიდე მასში, რომ რაღატო ელოდებიან ენოქს თუ კი მისი წერილების არ შეერთ, ხომ? აი ძალიან საინტერესო თემა არის რა ეს თვითონ იქ თეოლოგების და სასულიერო პირების სფეროში. მ ეხლა მე მაგალითად მადლობა უფალს რომ ეს ციგნი ჩამიواردა ხელში გერმანულად და მე ვთარგმნე ეს ციგნი ქართულად მადლობელი ვარ იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გავიგე აქედან და ცნობიერება რა თქმა უნდა ამაღლა არა ბოროტი თვალს არ ამეთ პირიქით ღვთიური თვალს არ ამაღლა ჩემი ცნობიერება როგორც რაოდენობაა და მე ვუსურებ ყოლა, ვისაც თავისი ცნობერების ამაღლებაზე მუშაობს, ყოლას ამ წიგნის საკითხას. წიგნი არ არის ჯერ გამოცემული, მეგობრებო, მაგრამ ყოლას აქვს ხელმისაწვდომია Facebook-ზე ეს წიგნი რა და არის იქ რაღაცა პატარა შეცდომები, მაგრამ ძირითადი რაც არის უკვე नाथनია და ეს პატარა შეცდომები არაფერს არნიშნავს. ხოდა, ასევე ვებგვისტყაოსანი, ხა აი ჩანს უмаგრესი წერი ウェブის ტყავსანიც იმიტომ რომ როგორც ჩანს იმ პერიოდისთვის განიხილებოდა ეს sakitkhebi ზუსტად ეს sakitkhebi რაზეც ახლა მე ვსაუბრობ და ისინი არ ამ ხოლმე ეს sakitkhebi არამედ ძალიან ბევრ წერილს იცნობდნენ რაც ჩვენ ჩვენამდე არ მოსულა დღეს აი მაგალითად არის საუბარი ეფუთის ციგზე არის საუბარი რაქויა იმ ციგზე გამახსენდება, რომ ის ჩვენ ჩვენ ჩვენამდე ვერ მოვიდა სამწუხაროდ, მაგრამ ეს ცოდნები აქვს ჩაკეტილი 9 კრიტულში ილიას და ასევე ვატიკანის ბიბლიოთეკას და სამწუხაროდ ისინი ფლობენ ამ ინფორმაციას, მაგრამ როგორც გითხარით, მეგობრებო, არ არსებობს წერილი, რომელიც არ არ გახაკოს სული წმინდა ანუ რა ყველა ფერი სულიწმინდის დაწერილია, ყველა ფერი რაც დედამიწაზე დაიწერა, სულიწმინდის ძალით არის დაწერილი. ამიტომ შენ თუ სულიწმინდას შეუერთდები, შენ იმ წერილების დაწერა აღარ მოგი ნაწერების საკითხო აღარ დაგ დაგჭirdება. არამედ შენში უკვე იქნება ეს ინფორმაცია. და შენში უკვე იმ ხელა ინფორმაციები იქნება, რომ ყველა კოდი გაშიფრავა. ა თუდაც ლაზარეს წალით, ხო, ლაზარი ხო აღთგება ბოლოშამს და ეს უკვე ბოლოშამის ბოლოშamia როგორც თქვით 1000 1000 წლის მანძილზე არის ბოლო დღე გამოფხიზლების. მე ვფიქრობ, რომ ეს 1000 წელი უკვე დაწቀბული არის დავით აღმაშენებლის პერიოდში და ჩვენ ვუკაკუნებთ ბოლოშამის ბოლოშამს. აი, გადაითვალეთ ახლა რამდენი წელია გასული დავით აღმაშენებლის ბიდან დღემდე. დავით აღმაშენებლიდან დღემდე თითქმის 1000 წელია გასული, ხო? თუ მეტი არა. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვესაჭიროებამ 1 რ. და ის დროშიც არეული ვარ, სხვათა შორის, ჩვენი ძროწაგვარტა ეს ანუ 8 წリット, 8 წელი არის, 8 წリット წინ ვარ და ჩვენ 8 წリット უკან ჩამოვდოვეს. ანუ 2021 წელი ხო არის, 2023 წელი ხო არის, ახლა წესით 2023 11 წელია. 2031 წელს ვარ ჩვენ წესით. მაგრამ ეს წაგვართ ეს ჩვენ ეს წლები. აა იმიტომ რომ ახალი აა ახალი კალენდარი შედგა 8 წლის მერე და ახალი კალენდარი შედგენა დაიწყო ქრისტეს შობისდან 8 წლის მერე. აა და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიცოდეთ ეს საკითხს. რომ ჩვენwart 2031 წელს თუნა ზასტროლოგებისთვის მნიშვნელოვანია. აა მე კონი დღეს ეს იყოს. ხო, სიყვარულის ზალა რო ყველაფერს ამსხრევს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ სიყვარულის ძალით, ეხლა მაგალითად ჩვენ თუ აღარ შეგვიძლია ამას ხო გზნობენცეიური ძალები. ეხლა არის საქართველოსი მე მინდა გითხრათ რომ საქართველოსი არის ყელა ის გამოცდილის სული მოგროვილი. ვინც კიდე დამწაზე არსებობდა დასაბამიდან დღემდე, ყველა გამოცდილის სული საქართველოსში, ანუ ყველა არა, მაგრამ უმრავლესობა გამოცდილის სულები საქართველოსში ცხოვრობს. დაწቀებული ა პატრიარქიდან დამთავრებული უგანასკნელ ხელგაცვი ადამიანამდე, ხო? აი ხა რატო ვამობ ხელგაცდილ ადამიანს, იცით? ხელგაცდილ ადამიანები თქვენ არ გეგონოთ რომ არ არიან გამოცდილისულები. უმაغლესი გამოცდილისულები არიან ხელ ხელგაცვილი ადამიანები და ეს ეს ზემოდან ნუ უყურებთ მათ. თუ კი უყურებთ თქვენ ზემოდან არ შეიძლება, მეგობრებო, იმიტომ რომ სული რომელსაც გაიარა, თელი ეს ააღმა დაღმა ველი ხო? ა საბოლოო ჯამში მან გადაწყვიტა, რომ ხელგაწვდილი გახდეს, იმიტომ რომ მან მიხვდა, რომ მატერიას ვერ დაამარცხებ ისე თუ არა შენ თავად. არ დადექი მის დაქვემდე, ანუ დაქვემდებარების ქოშკი არა. აი, ნახე, ამ პარტავნება მოდის იქიდან, რომ შენ თავი რაღაცად წარმოგიდგენია, ხო? ანუ შენ მესამე განზომილებაში ხარ და მატერიაში ხარ ჯერ კიდევ. როდესაც სული გადაწყვეტს, რომ აი ა თან ყველანაირი გზა მოучრას თავის თავს, ამ პარტავნებაში ყופნისა. ამ შემთხვევაში სული უკვე უმაღლესი დონეზე არის. ეხლა მე ვერ გეტყვით, რომ ილია ილია არის უმაღლესი დონის სული არა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ის ჯერ კიდევ ამ პარტან ამ პარტავნებაში და მატერიი მესამე განზომილების ნეტარებაშია და ვერ გეტყვით რომ ის არის უმარლესი გამოყენთვის გამოყენთვისული, მაგრამ მისი სული რაღაცა დონის ეტაპზია მისული, როცა უკვე სამყარო უბნება, შენ თუ არა, ნებით თუ არა. ძალით. გაგაგებინებთ რა არის. აი ამ ნეტარებიდან, ამ ამ პარტავებიდან დაბლა ჩამოსლა. ამიტომ რამხელა განსაცდელს შეენახეთ, სადაც უნდა იქ მიათრევენ, სადაც არ უნდა იქ მიათრევენ. ანუ უკაცრავად ამ სიტყვაზე, მაგრამ ეს გამოდის რა, თვითონ ਵეღარ დადის, თვითონ ਵეღარაფერს ਵეღარ აკეთებს და იქ მიყავთ, სადაც მას არ სურს. შეიძლება სულაც არ სურს რაღაცის გაკეთება, მაგრამ უნდა შეასრულოს თავისი საქმე. მმ ხო ეხლა უკვე ურე. ამატერიის უკლებეთ ყوفა შეიძლება. ხო, ვურებ, იმიტომ რომ არეული არის იქაც სიტუაცია რა, შიგნით. са патриархов шдвин ситуация материის угલેбел ყობა არ შეიძლება იმიტომ რომ ისიცხვის ქვნილება მაგრამ უნდა შეგვეძლოს მატერიიდან გასვლა და მატერიის გარშეც არსებობის წარმოქმნა ა სიყვარული ანუ ახეთ სიყვრულზე მაღლა დガス კიდევ ერთი საფეხურით უმაღლეს საფეხურზე დガス რწმენა ანუ სიყვა რწმენაზე ერთ საფეხურით დაბლა დガス სიყვარული ან უმაღლესი არსება არის სიყვარულის შემდეგ რწმენა. და რწმენა სწორედ ის არის, რითაც ვიცამებთ ჩვენ და მოხდება ეს არის ჩვენი საკუთარი შეულების აღდგენა. როგર્સ ქრისტევ გააკეთა და დადო მაგალითი იმის რომ რწმენით აღადგენ შენს თავს. აუცილებელი არ არის გარდაიცვალო. ა არ არის აუცილებელი მოგდე შენი თავი უნდა აღადგინო სულ ერთია ეს ეხლა ამ კანში თუ შემდეგ კანში რომელთაც მოხواد წვენა თავის თავის როგორც უფალის წვენა თავის თავის როგორც უფალის აა ღმერთმა გითხრა განა ღმერთმა გითხრა რაბინებს განა თქვენ არიცითო, რომ უფლის შვილები ხართო? განა თქვენ არიცით, რომ უფალი თქვენში არისო? აი ამ ცხონებიერების მომთან ადამიანს ადგები და მე ჯვარს აცნევ ხო? იგივე ცხონებიერებაში დარჩა დღეს საპატრიარქოც. თუმცა ისინი დარწმუნებულები არიან თავისაში რომ ქრისტეს ემსახურებიან, მაგრამ ძალიან ძდარ კზასეთ კანან, იმიტომ რომ ქრისტე არ გაუცნიათ მათ. ქრისტე რომ მათ გაიცნოთ მაშინ როგორც მე საუბ्रो ქრისტე, ქრისტე, ქრისტეს სახelit, ისე უნდა ისაუბროთ. ერთი სიტყვა არ მაკამოტომა ქრისტეს გარეში. მაგრამ საუბრობენ რომ ასე მე რაც მომისმენია, ყოლა საუბრობს წმინდანების იმით, მაგალითებით და წმინდანები ქრისტე ანუ ქრისტეს წინ წმინდანებს რატო აღენებენ, მე ვერ ხვდები. ყველა წმინდანი ქრისტესში გაერთიანდა, ხო? მას ისაუბრე ქრისტეს სახelit და არა წმინდანების სახelit. მას დაემსგავსე ქრისტესთან, ნუ ჩაიცმევ იმ შავებს და ნუ ჩამოიკიდებ ოქრო ვერცხელს, ხო? დაემსგავსე ქრისტეს. თუ გარეგნულად არ გავხარ ქრისტეს, როგორ დავიჯერო, რომ შენ შინაგანი ქრისტეს გავს? ხო? პირველ რიგში ქრისტეს უნდა დაემსგავსო. როგორც კანით, ისევე ჯანით. და ა მ რა ვიცი მე მე ესე მივხდი ცხოვებას მადლობა უფალს მამაზეციერს და მადლობა მამაზეციერის ცნობიერების მომტანს ქრისტეს დედა მიწაზე რომელიც გვასწავლის ჩვენ როგორ უნდა გავიცნოთ მამაზეციერი აი წარმართული წარმართული ღმერთებს ემსახურებოდნენო რო ამბობს ამ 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 ვამბოთ ხო წმინდან ინოს შემოთან ჯურის შემოთანამდე მამამდე საქართველოს წარმოთული წარმართული ღვერთების მსახურებდნენ და ვინარიან ეს წარმართული ღვერთები? ყოველ სახელია ჩამოთვლილი ჩვენს სახელებში და სიმღერებში. არსიარალული, არალე, არიალალე და ესეთი სიმღერები ვიზეს დაწერილია დაალი და ასე შემდეგ. იავნანა, ყველა ის დაცემული ანგელოზია რომელმაც ღმერთობა მოინდომა დედამიწაზე ხვ თი თ. ამიტომ ჩვენ wemსახურებოდით და ეხლა ჩვენსახურებითაც მულ ანგელოზებს მაგალითად ილია ემსახურება იახვეს. თავის სピრიტ განაცხადა. იახვე ღმერთს ორი სახელი აქვს. ელია და იახვეო და იახვე არ არის ღმერთს დაუსაბამო ღმერთს რომელიც ცნობიერებაც ქრისტემ მოგვიტანა, რომელიც ცნობიერებაც ქრისტემ მოგვიტანა მას სახელი არა აქვს. და უსაბამო არის ის და უსახელო. აი ესე არის ის წარდგენილი სხვადასხვა წერილებიდან ჩვენამდე მოღწეული მამა ზეციერი, რომელიც რომის წნობიერებად ქრისტემ მოგვიტანა და რომელიც არავის არ ოხილავს. თვით დაცემული ანგელოზებსაც კი არ ოხილავთ ის. და დაცემული ანგელოზები რომlambda წნობიერებამ მოგვიტანეს ხო, აი ეს მსხვილფ შეწირები, სისხლის ხრადა ყველა პერი რაც ღმერთს ჭირდებოდა, ან დაცემულ ღმერთებს ჭირდებოდათ, ეს არ არის მამაზეციერის მოთხოვნა. ა მწმენა თავისთავს როგორც უფასეს ხო, მე რეკი და დაწერილა, არ არის ა მ ილია შეიცავს ღმერთის ორ სახელსო. ხო, დაゲუბნებ ღმერთის ორ სახელს შეიცავსო და იახვე და ანუ ღმერთი ღმერთს ახელი არა აქვს. იმას ქვია დაუსაბამო. არ არსებობს ღმერთი დაუსაბამოს გარშე. ის არის დაცემული ანგელოზი. იახოთს დაცემული ანგელოზია. ელიას დაცემული ელია არ არის დაცემული ანგელოზი ელია, ის არის ვინც უნდა მოვიდეს და ი იქადაგოს ენოქთან ერთად. ამ და იახო არის დაცმული ანგელოზი. იცით ვინ არის იახო? იახომ გაიხედა, გამოიხედა რა და დაინახა მის გარშემო არავინ არ იყო. თქვა რომ მე ვარ ერთადერთი ღმერთი და მე დამემორჩილება ყველა. აი ესეთია იახო. ამ პარტავანი და მამის ძეციერს და უსაბამოს ვერ ხედავს. და მისი მიმდევრობიც ბევრი გვყავს. და ქრისტე არის მამაზეციერის სახelit საუბრობს ქრისტე და არა თავისი სახelit. აი როგორც ბუდა საუბრობს თავისი სახelit. როგორც ყელა სხვა ის გამოჩენილი პირი საუბრობ თავისი სახelit. ქრისტე საუბრობს მამის სახelit. ეს არის განსხვავებული ქრისტეში რა. და ამიტომ არის იგი მამის ძე. და მართალი კაცი, როგორც ინოკი მოიხსენიებს, მართალი კაცი, კაცის ძე. რატომ არისიცით მართალი კაცის ძე ის ცნობიერება რაც ჩვენ ખ્રિસ્ტემ მოგვიტანა თავის სახelit კი არ მოგვიტანა რომ მე ვარო და მე უნდა მოქცეთო თქვენ ის ცნობიერება არამედ мамამ მომი მომაგზავნა თქვენთან ხდებით მამის სახelit საウრობს რაც რომელსაც ყველაფერი და ყველაფერი შექმნა და რომელსაც ეკუთნის ყველაფერი გਿੰდ ცნობიერება გਿੰდ მატერია და ბუდა მე ხოლე რასაც მიაღწია ერთადერთი ის იყო რომ ვერ განიღმრთო მაგრამ ვერ განიღმრთო ბოლომდე იმით რომ მან ის მან мама ვერ დაინახა თორე мама რო დაინახა ისაუბრებდა მამის ახალიც და არიწყოდა რომ მე ვარ ვინც ვარო რა და ანუ არ უთქო შეიძლება ეგრე მაგრამ ეგრე გამოუვიდა მან პირდაპირ პირდაპირ პროგრამები დაუდო ადამიანს როგორ უნდა ემოქმედათ და რა უნდა გაეკეთებინა ზოგიერთი რომ ოხრიბულია ამით და ქრისტემ თავისუბლებამ ის ადამიანებს თავისუფალი აზროვნების უნარი მისცა და თქვა იგავებით ისაუბრა და არა ისე როგორც ბუდამ დაულო ყველა კანონი და წესი როგორნა მოიქცეს ადამიანი ქრისტემ თქვა რომ შენს გულში იმოგზაურე და რასაც შენს გულში გაიცნობ შემდეგ ჩემ სიტყვებსაც ისე გაიგებ როგორც შენ შენ გულში იმოგზაურებ და ვისაც თვალია გახელილი ვისაც თვალია ეხილება დაინახავს იმას და ვისაც ყურია ეხილება ისიც გაიგებს რას ვამბობ და ყველა თავის დონეზე გაიგებს რა შევამბობ და თუ კი მაღიარებ მაშინ მამის აღიარებ განა ან თუ კი მაღიარებ უკვე ღმერთი ხარო მამის აღიარებო პირდაპირ გეუბნება ქრისტე ან უმაღლესი წნობიერება ამიტომ არის კი არსებობდნენ ისინი შხაები, სხები, სტოდი, სტოდსაც უმაღლესი წნობიერება გქონდა მაგრამ არც ერთი არსაუბრობდა მამის ახალეთ რა ამით ამით ერთი უერთი პატარა რაღაცით ჩამოუვარდებოდნენ ხოლოთ ქრისტეს. ჩამოუვარდებდნენ ხოლოთ ქრისტეს. სწორედ იმით რომ მამას მამის სახelit არსაუბრობდნენ, და უსაბამოს სახelit არსაუბრობდნენ. აა ვებღისტყაუსანიც ესე იცხება, ჰე ღმერთო, ერთო შენ შექმენ სახე ყოვლისა, თანისა. აა ჰე ღმერთო. აი ა ღმერთს ადიდებს პირდაპირ ვებხისტყაოსანშიც ჯერ აღიარებს რა არსებობს შენ შექმენ ყოველაფერიო და შენ გეკუთნის ყოველაფერიო ხო ასეთია სწორედ აი ამ ცნობიერებას ებრძვის ქრისტეს ცნობიერებიდან მომდინარე დღემდე ანუ ქრისტეს მოსვლიდან დღემდე ბნელი და ბოროტი ძალა ებრძი სწორედ მაგ ცნობიერებას რომ ჩვენ ვაღიაროთ mama десятымч доми და უსაბამო რომელსაც ეკუტნის ყელაფერი და რომლის რომლისაც ყელაფერია სული წმინდის გავლით აა და ჩვენ ყელაფერი ერთ კვაფში მოვაქციეთ და ძალიან დიდი არეულობა შევიტანეთ იმაში თუ რა არის სული წმინდა რა არის ზეგმერთი რა არის მამაზეციერი და ყელაფერი ერთ კვაფში მოვაქციეთ და არ შეიძლება ეგრე ხვდები თორე აჰა რა ამდენი ცირვალოცა მიმდინარეობს სად გაბრწინდა ეკლესია? ბრწინავს სადმე? აბა მანახეთ ადამიანი რომელიც ბრწინავს საქართველოსში. ვიღაცამ მithras შეიძლება არ იყოს ეკლესიას რა ეშველებოდაო, აბა საიდან გაიგო ქრისტეს შესახებ? ქრისტეს შესახებ მე ეკლესიიდან არ გამიგია. მე ერთადერთი რაც დავინახე ეკლესიაში დავინახე ის რომ ქრისტეს ცნobieებას ეკლესია საერთოდ არ იცნობს. და ეკლესია და ეშულებოდა ჩემს ქალის ეკლესიას არაფერი. ხო, ამ ჩემს პასუხი ეგ არის. კითხვები თუ გაქვთ, მეგობრებო? ამ როგორც არ ეშულა ქრისტეს წნობერების მოსვლის შემდეგაც არ ეშულა ეკლესიას, იმიტომ რომ ხე ხეთ დარჩა, ანუ ხეпре ხეპрет დარჩა. იმიტომ რომ იმ ウリエებმა გააგზალეს ისევე თავისი მოხვაწეობათა თავისი ძალაუფლების გავრცობა ადამიანებზე, როგორც ქრის შობამდე იყო და უბრალოდ მიიწერეს ქრისტიანობა, ქრისეს სახელი. ციტყვა ბიბლია расნიშნავს საიდან მოდის. ბიბლია. ლი ა ბანი ინი ბანი ლია. ანუ ლი არის ღმერთის აღნიშნელი მე-40 ასოგერა. არის მამა ღმერთის აღნიშნელი, იმიტომ რომ მასში არის მოქცეული ყველა ის ასოგერა, რაც არის მთელი ქართული ანბანი, ანუ მამაზეც ერია აღნიშნელია ლი. ბანი, იგიც რაც არის, ბანი არის ჩვენი სიტყვის зала, ინი არის შინაგანი სიტყვის зала. да албат магასნიშნა що біблія არის шінагани сіткви. торе садიqo дамцероба საერთოდ არ იცნობდა ადამიანი, როცა ღმერთმა ადამიანს შექმნა, ხო? თქვაт сітყვას. ან мере რო დაიწერა біблія, садаხსობა ვინ ვინ დაიბადა პირველი და ვინ ანუ წარმოდგენელი რა მე არის რა, რასაც ბიბლიას ბიბლიას ბიბლიის სახით გვაცნობენ. ბიბლია როცა დაიწერა იმ პერიოდში, როცა წერა კი თო ადამიანმა. მაშინ შანსი არ არის ადამიანს ხსოვნebo და ვისი, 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 შვილთა, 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 შვილთა შვილი იყო. ხო? არ არ არსებობს ეგეთი რამე. ის არ გახსოს ბაბუაშენს რა ერქვა, დიდ ბაბუას და ეხლა როგორ გეხსოვნებოდა მაშინ? ციტყვი რგამოცემით? არ არსებობს. წავედი მეგობრებო, ახლა მმ ბატარია მითხოვდება აკუ 5%. ჩემო პატარა ბიჭო, გასაიხვიე და გისურებთ. ყველანაირ ძალას მოერევით და განزمت თქვენ თავს. ყველანაირ ჯადოს ძალას მოერევით, თუ კი თქვენ განزمت თქვენ თავს. გამჭვირვალეს გახდით თქვენ თავს. გამჭვირვალეს. უნდა იყოს გამტარი უნდა იყოს, როგორც შემოვიდეს, სული ძალა ისე გავიდეს. ხო, შევთავძი. წავედით, მეგობრებო, გაკოცოთ. აი, კარგად, ეხლა მე მგონი მაინც ახლა ნახეთ და